Britaneli DJ James Supernova, Britanul Sezons Live Set-i dahuravs, romelic didi Britaneti Sakartvelo 2019 sezonis parklebshi, 13 dekembers, Tempo Radio Lab-tan da HDG Ors-tan tanamshomlobit gaimerteba. James Supernova samushao shekhodris parklebshi aseve chaatarebs workshops, romlis mizania adgilobrivi musikosebistvis DJ-ingis gamotsvilebis gaziareba. DJ Supernova გამართავს workshops ქართველი DJ-ებისთვის, ხოლო 14-დან 15 ღამეზე ის ჩაატარებს live sets და დარწმუნებული ვარ, რომ ქართველ ახალგაზრდობას განსაკუთრებით დაინტერესებს მისი ჩამოსვლა. მოგეხსენებათ, ეს ვიზიტი არის ნაწილი ბრიტანეთის საბჭოს და ბრიტანეთის საელჩოს მიერ ორგანიზებული დიდი პროგრამისა, რომელსაც ბრიტანეთის სეზონი ეწოდება და რომელიც სექტემბრიდან დეკემბრის ფარგლებში ტარდებოდა და ეს live set-ი სწორედ დასკვნით ღონისძიება ამ სეზონის. ჯემს სუპერნოვა არის ახალი თაობის ერთ-ერთი თვალსაჩინო ბრიტანელი ქალი DJ-ი. ის არის ცვლილებების ინიციატორი და რადიო პლატფორმა D-Generation-ის შემქმნელი BBC რადიოში. ეს პლატფორმა ორიენტირებულია ახალგაზრდებზე, განსაკუთრებით ქალებსა და ფერადკანიანებზე, რომლებიც თავად ზრუნავენ საკუთარი კარიერის განვითარებაზე. ჯემს სუპერნოვას ვიზიტი საქართველოში ორგანიზებულია ბრიტანეთის საბჭოსა და რადიო ტემპოს მიერ. ბრიტანული სეზონის კულტურის კომპონენტის უფრო სწორად მთავარი პრიორიტეტებია ხაზი გაუსვათ ინკლუზიას ხელოვნებაში და ამის მნიშვნელობას, გაუზიაროთ ქართულ საზოგადოებას ბრიტანული გამოცდილება ამ მიმართულებით, ასევე შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარება გახლავთ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი, რომლის ფარგლებშიც არაერთი ღონისძიება ჩატარდა ბრიტანული სეზონის ფარგლებში. ბრიტანული სეზონი UK Georgia 2019 ბრიტანეთის საელჩოს და ბრიტანეთის საბჭოს მიერ ერთობლივად წარმოდგენილი 60-ზე მეტი ღონისძიებისგან შემდგარი სპეციალური პროგრამაა, რომელიც ხორციელდება 2019 წლის სექტემბრიდან დეკემბრამდე. UK Georgia 2019 წარმოგიდგენთ თანამედროვე, მრავალფეროვან გლობალურ თანამშრომლობაზე ორიენტირებულ ბრიტანეთს თავისი კულტურით, სპორტით, განათლებითა და ბიზნესით. დიდი ბრიტანეთის და საქართველოს საერთო ღირებულებების გათვალისწინებით ბრიტანული სეზონის განსაკუთრებული აქცენტი მრავალფეროვნებასა და ინკლუზიურობაზეა მიმართული. შეგახსენებთ სეზონს DJ James Supernova დახურავს.